კონსერვატორიის დიდ დარბაზში თენგიზ ამირეჯიბის სახელობის მეოთხე საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი საზეიმოდ გაიხსნა. კონცერტზე იუბილარი, კომპოზიტორების ნაწარმოებები, შესრულდა კერძოდ მოცარტის, რომლის დაბადებიდან 260 წელი და შოსტაკოვიჩის, რომლის დაბადებიდან 110 წელი შესრულდა. ფესტივალში თენგიზ ამირეჯიბის აღზრდილ და მსოფლიოში აღიარებულ ქართულ მუსიკოსებთან ერთად ცნობილი უცხოელი შემსრულებლებიც მონაწილეობდნენ. ლევანდელი ფესტივალი თემატურად არის დაგეგმილი, მე მგონი ეს უფრო საინტერესოა და სხვა შეუძლია თვითონ გადაწყვიტოს, რომელი უფრო აინტერესებს. პირველი საღამო გახლავთ იუბილარი კომპოზიტორის შემოქმედება, მეორე საღამო კამერული მუსიკის კონცერტი, 12 ივნისს გამართება იტალიის საერთაშორისო კონკურსის ლაურეატთა კონცერტი და დახურავს ფესტივალს საშა კორსანტია თენგიზის ერთ-ერთი უსაყვარლესი გამორჩეული სტუდენტი. მე შევასრულე მოცარტის სონატა და ასევე მოცარტის მისტიანი ტრანსკრიფცია ფიგაროს კორწინების ორ თემაზე. რა ვიცი, ყოველთვის ყოველ წელს ძალიან ბინიერი ვარ ხოლმე ამ ფესტივალში, როგორც მონაწილეობას ინტერესს ფესტივალი ისეთი პიროვნების და ისეთი მუსიკოსის სახელს და კვარს ატარებს, რომ შეუძლებელია ძალიან მოხარული არიყო მონაწილეობა მიიღო მსგავს კონცერტებში. მეორე ზეს ჩამოვედი ბატონი გიზის სახელობის ფესტივალზე, ძალიან მიხარია, ასე ვთქვათ, მოხარული ვარ. შინაური სიტუაცია არის, ძალიან მიხარია თათასთან დაკვრა და იმედი მაქვს დიდხანს გაგრძელდება ეს ფესტივალი და მივიღებ მრავალ მონაწილეობას მივიღებ.